ზალდაძე მარჯვნივ ალბათ არა შეუცვალა მიმართულება მარცხნივ ზალდაძე ბაბუნაშვილი მოდებაძე ლელოა ეს ლელოა ძალიან კარგად ითამაშა აი ამ ეპიზოდში მოიგეს პუნქტი როხვაძე ბაბუნაშვილი ზურცუკან გადაცემა ერთი მეორე ძალიან კარგად გაჭრა ხაზი აი ამ და პირიან მოდებაძე ეს მისი მეორე ლელოა ვენიერი მოძრაობა მირიან მოდებაძე და ძალიან დახვეწილი ხელბუკუღმა გააკეთა გადაცემა აბრანდაძე ხაზზე დაშალა ანამდე სერიოზული მოდებაძე გადაცემა ძალიან კარგად წაიღეს ფუტი და გული იქნება ძნელაძის შეჩერება მოდებაძე მიყვება რა თქმა უნდა უნდა მას ჰეტრიკის შესრულება თუმცა ძნელაძე არ ჩერდება მიიწევს წინ აი აქა მოაწყდა და მოდებაძის ჰეტრიკი მესამე ლელო დღევანდელ შეხვედრაში მირიან მოდებაძეს თან ისეთი მაჩები მოიგეს. აი ამ ორკვირიანი პაუზა, ეს ორკვირიანი პაუზა აი ამ ძალიან კარგად გამოიყენა. ისევ სახიფათო იერიში, ისევ ოფლაუდი და მირიან მოდებაძე მეოთხე ლელოზე მიდის. ხო, ნუ აი რა უნდა თქვა? ძალიან მონდომებულია და დარწმუნებული ვარ, რომ ეს მონდომება მას დაუფასდება. აი რაღაცა 48 მიუახლოვდა, მახსოვდა, მაგრამ უცოდა რა. კიდევ იგივეს აგწელებენ აი ეს მონაკვეთები და ჯორჯ სალდაძე ამ შემთხვევაში შეხვედრაში მე არ მირბენიაო და წავიდა გარკვევაზე. შეაჩერეს 22-ში. დაიშალა ბურთი ხაზზე. ძალიან სახიფათო შეტევა და მირიან მოდებაძის მეხუთე ლელო. ხო გითხარი აქვს კიდე დრო მეთქი?